ჩემი ახალი სამაჯური უნდა გაგაცნოთ მწვანე ავანტურინით. ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე კონკრეტული სამაჯური, რომელსაც ვამზადებთ, გვადგება კონკრეტული მიზნებისთვის. ამ სამაჯურს ახლა ზაფხულის მნიშვნელოვანი მიზნები მივაბარე და აუცილებლად ვიცი, რომ ყველაფერს ისე მოაგვარებს ჩემთან ერთად და ისეთ შესაძლებლობებს გააქტიურებს, რომლებიც მხოლოდ სასიკეთად მოbrunდება ჩვენთვის. და იყოს ყველაფერი ისე, როგორც უკეთესია ჩემთვის, ჩემი გარემოცვისთვის და ირგვლივ მყოფი ადამიანებისთვის და არა ისე, როგორც მე მინდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც რაიმე მიზანს ვისახავთ, ან სურვილს ვთქვამთ მინერალებს, რომ დავიცვათ ბალანსი და ყველაფერი მოხდეს ისე, როგორც უკეთესია ჩვენთვის და არა ისე მაინც და მაინც, როგორც ჩვენ გვინდა. ხშირად სულ არ ვიცით ხოლმე რა არის უკეთესი ჩვენთვის და ეს შეიძლება მხოლოდ წლების მერე გამოჩნდეს, ამიტომ ეს ჯადოსნური სიტყვები იყოს ყველაფერი ისე, როგორც უკეთესია ჩემთვის, ჩემი გარემოცვისთვის, ირგვლივ მყოფი ადამიანებისთვის და სამყაროსთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ ვთქვათ თითოეული ახალი სურვილის ჩათქმის დროს. რამდენიმე დღე მარტო უნდა ვატარო ეს სამაჯური, არანაირი სხვა სამაჯური და მინერალი არ გაეკარება მას, სანამ კარგად არ გამიცნობს, ენერგეტიკულად არ დავალანსდებით, არ ავეწყობით და არ ისწავლის ჩემთან ურთიერთობას და მე მასთან ურთიერთობას. ხშირად გვეკითხებით ხოლმე, აი შესაძლებელია, რომ რამდენიმე სამაჯური ვატარო ერთად, აქ არის მაგალითად ჩემი აქტიური სამაჯურების ნაკრები, ახლა რაც შემიძლია გაჩვენოთ, თითოეული არის დამზადებული კონკრეტული მიზნით, კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით, ან ცხოვრებისეულ ეტაპთან დაკავშირებით, ან რამის გასავითარებლად, ან რამის დასახურად, ან რამის გასახსნელად და ყველა არის სხვადასხვა ასაკის. აი ეს ოქროსთმიანი კვარცი მაგალითად სულ რაღაც 7 წლის არის. ეს ვარდისფერი კვარცის სამაჯური ქალური ენერგიის და პიროვნული ზრდის თემით იყო თავის დროზე